Provëll dhjuri ekonomikuri dhe biznes të ajgjesti, novaciebi, pinansebi, kapitali, pasebi, kërris në tavari ekonomikuri tema, stumar të nërtat. Ekonomiksi, radio i medic pirta piretërshi. Როგორ აისახება ქვეყნის ეკონომიკაზე მთავრობის რადიკალური ნაბიჯები ეგრეთ წოდებული ლარიზაციის გეგმით შესაძლებელია თუ არა ეროვნული ვალუტის გამყარება და რა მოლოდინი აქვს ბიზნეს კვირის მთავარი ეკონომიკური თემით პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსი სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელის ამოქმედების გამო 500 მილიონიან დანაკლის მთავრობა გადასახადების გაზრდით აბალანსებს ნავთო პროდუქტებზე და თამბაქოზე მომავალი წლიდან აქციზი იზრდება ასევე სათამაშო ბიზნესზე და ავტო იმპორტზე იზრდება გადასახადები გარდა ამისა მცირდება ბიუროკრატიული ხარჯები და საჯანმრთელო უცხების სახელფასო ფონდი 2015 წლის 1 იანვრამდე უცხო ვალუტაში აღებული სესხების ლარში გადატანა დაიწყება იანვრიდან ერთჯერადი სოციალური აქცია მხოლოდ 100.000-მდე სესხებს ეხება კრედიტის ლარში გადატანა კი ნება ყოფლობითია 2017 წლის 1 იანვრიდან უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხები მხოლოდ ლარში გაიცემა იზღუდება ონლაინ სესხების გაცემაც რა მოლოდინი აქვს ბიზნესს როგორ აფასებს თავრობის მიერ დაანონსებულ ეგრეთ წოდებულ ლარიზაციის გეგმას ბიზნესმენები ჩვენი გადაცემის სტუმარია ტექნოლოგიის დამფუძნებელი ბიზნესმენი ანზორ ქოქოლაძე. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. Patnu Anzor, ძალიან გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგესალმებით ჩვენს მსმენელს. მონაწილეობთ გადაცემაში. ორი დღის წინ მას შემდეგ რაც მთავრობამ დაანონსა აღნიშნული ცვლილებები და ესეთი რადიკალური ნაბიჯები, ამ ყველაფერმა გამოიწვია პანიკა. თავდაპირველად ამბობენ იმას, რომ ეს დაანონსებული ცვლილებები არ არის კარგად შეთანხმებული და გააზრებული. ექსპერტები ამბობენ, რომ ეს პირიქით ქვეყნის ეკონომიკისთვის ცუდია. მთავრობა იძახის, რომ არა, ეს ლარის სტაბილიზაციას ხელს შეუწყობს. როგორც ბიზნესმენი, როგორ აფასებთ მთავრობის ამ რადიკალ ნაბიჯებს აუცილებელი იყო თუ არა ამაზე წასვლა. მოდი პირველ შესავალს გავაკეთებ, რომ საერთოდ ჩემი მიდგომა და ცოტა ეკონომიკაში ცოტა ლიბერალური იდეოლოგიის მიმდევრების ვთქვათ ის, რომ რაც ნაკლები რეგულაცია ეკონომიკაში მით უკეთეს. ანუ ნებისმიერი რეგულაცია, რომელიც შემოდის სამართებით ეს ბიზნესისთვის ბუნებრივი არ არის კარგი, ზოგადი თეორიით. თუმცა ამ შემთხვევაში რა რეგულაციებზე საუბარი, უნდა დავყოთ კომპონენტებად. აქ სამი ძირითად მე რას გადავხედე თავრობის ამ ნაწილში. მოდი სამ ნაწილად დავყოთ. იყო ნაწილი ეს, რომელიც იყო მიმართული ეკონომიკურ სტრაფსტაზე, მეორე იყო სოციალური დაცვის თვალსაზრისით, სოციალური პაკეტი და მესამე იყო ბიუჯეტში რესურსების შევსებასთან იყო დაკავშირებული. ანუ პირველი იყო ეკონომიკურ ზრდასთან, ყველაზე მთავარი მაგრა ამ კლიან პაკეტში რაც არის ამ თავრობის პოლიტიკაში, რაც ყველაზე სასიხარულო და რაც ერთნიშნულოვნად დადებით ეფექტს მოახდენს, ეს არის მოგების გადასახადის გაუქმება, თქვათ იმ ესტონური მოდელზე გადასვლა, კი ეს დასაბალანსებლად გადასახადებს ისწება. მოდი მივყვეთ კონკრეტულად გავყვეთ, თქვა ნახოთ რა შედეგი შეიძლება მივიღოთ. ეს რევოლუციური ნაბიჯია. ეს მე ეჭვება რომელიმე მთავრობას გამბედაობა ყოფნა და ეს გადაიღო. ეს მართლა რევოლუციური ნაბიჯია და ეს ერთნიშნულოვნად დადებით ეფექტს მოახდენს. მეორე პუნქტი, თქვა ის რომ ადმინისტრაციულ რესურს შეამცირებს მთავრობა, ეს ძალიან მისასალმებელია და რაც უფრო დაბალი იქნება ბიუჯეტის პროცენტი შეფარდებული ერთიან შიდა პროდუქტზე, მით უკეთესი. ანუ თუ ტენდენცია შეინარჩუნებს მთავრობა შემდგომ წლებში. ხო, მაგრამ 10% საკმარისია. 10% ცირდება ხოლმე ადმინისტრაციული. ანუ ახლა 10% შევამციროთ, ან 50%, ან 30%, ეს რას გამოიწვევს? უნდა გვესმოდეს ყოველი პუნქტი. ეს 10% საკმაოდ მე იქნებოდა მთავრობის მე ახლა დედალულად არ ვარ გარკვეული და ამიტომ აღარ კომპეტენტურობის საუბარი, თუმცა ეს არ არის მარტივი. ეს ნიშნავს რას? იქა ჩვენი თანამემამულეები მუშაობენ, ან ნიშნავს სამუშაო შემცირებას, შემცირებას შტატების ხელფასების შემცირებას და ასე შემდეგ. ანუ 10% საკმაოდ რთული გასაკეთებელი იქნებოდა, მე ესე მგონი 100 მილიონი არ არის. სულ კი თუ სასურველი იქნება, მივესალმებოდი თუ იქნებოდა პრომეტი, რა თქმა უნდა. რაც უფრო პატარა ბიუჯეტი იქნება ერთიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში, მით უფრო სწრაფი იქნება ეკონომიკური ზრდა. ეს არის პირველი სტიმული. ანუ ის რომ მოგების გადასახადი მოდი ასე ესტონ მოდელზე იქნება გადასვლა, გაუქმოთ ჩავთვალოთ. ეს არის მოგების გადასახადი გაუქმება რეალურად, უბრალოდ დივიდენდის გადახდის შემთხვევაში თუ გაგაქვს ამ შემთხვევაში იხდი დივიდენდის გადასახადს. ეს ერთნიშნულად ორივე არის ძალიან პოზიტიური სიგნალი, მთავარია მთავრობამ შეინარჩუნოს თუ იყო აქამდე 30% ბიუჯეტი შეფარდება ერთიან შიდა პროდუქტთან, ეტაპობრივად თუ ჩამოვა 29-28 ეტაპობრივი ტენდენცია იქნება შემცირებისა, არა აბსოლუტურ სიდიდეში, არამედ პროცენტულ თანაფარდობაში, ეს ეკონომიკას მნიშვნელოვნად შეუწყობს და თუ ბოლომიზანი თუ იქნება 20%-ზე ჩამოვიდეს, ეს იდეალური იქნება და ეს მნიშვნელოვნად ეს გასაგებია. მაგაზე არ დავალოთ, რომ ესტონური მოდელი კარგია. ამ გადავიდეთ სოციალურ პაკეტზე. თქვა თუ სოციალურ მარა მოვიდა, გადასახადების ნაწილი. გადასახადების ნაწილი, ნებისმიერი გადასახადების და ბუნებრივია არ მივესალმებით, მაგრამ თქვა რაც უფრო არჩევანი სასორზე ფიქრობ ასე იყოს სასორზე, რომ ან ერთი მხრივ ან უნდა გაუქმებულიყო ეს მოგების გადასახადი
ან უნდა შეივსოს ბიუჯეტი. სულ ხან ვერ ბალანსდება ბიუჯეტი. ბუნ ეს რომ წინასაარჩევნო ბევრი პოლიტიკური პარტია აცხადებდა რომ მოდი გავზი პენსიებს ხელფასებს და შევამციროთ გადა ეს უტოპია. ეს არ შეუძლებელია. უბრალოდ სადღაცინა უნდა გაჩნდეს ეს თანხა. ამიტომ თუ ამცირებ შემოსავლის ნაწილს, უნდა შეამცირო ხარჯვითი ნაწილის. ის რომ შემოსავლის ნაწილი შეამცირო და ხარჯვითი ნაწილი გაზარდო შეუძლებელია. ამ შემთხვევაში მე ის რო გითხრათ რომ გადასახადების გაზდას მივესალმები, არც ეს გადასახადების ეს ანუ ის იყო გამოუვალი სიტუაცია. ეს იყო იმის დასაბალანსებლად რომ მოგვიძახადე უნდა. ანუ არჩევანი ქონდა ალბათ მთავრობას მე ხელგებნებით არ ვიყავი ჩართული ამ ხალხზე არ ვარ გარკვეული და მაგრამ თუ სასწორზე იდებოდა ჩემთვის თქვა ზოგადად ეკონომიკის არა როგორც პირადად ჩემი როგორც ერთ ბიზნესმენი არამედ ზოგადად ეკონომიკის პერსპექტივებისთვის და როგორც ერთ-ერთი მოქალაქისთვის სასწორზე თუ იქნებოდა არჩევანი მექნებოდა მოდი გავაუქმოთ მოგების გადასახადი და შემოვიღოთ ეს გადასახადები რაც იქნა ახლა მთავრობის მიერ შემოღებული თუ ამ არჩევანის წინაშე დავდგებოდი ერთნიშნულად დაუჭერდი მხარს და ფიქრობ ამ არჩევანის წინაშე იდგა მთავრობა ბუნებრივია თუ ეს მოხერხდებოდა სხვა შემოსავლით დაბალანსება უკეთესია მაგრამ ეს ხომ ჯაჭვური რეაქციას იწვევს ეგრე ჩვენთვის მისასალმებელი იქნება იდეალური იქნებოდა არ გადაიდო ეს გადასახადები და შემცირებულიყო ბიუროკრატიული საბიუჯეტო სხვა დანახარჯები მოდი ასე ვთქვა თუმცა ესეც არ არის მარტივი ეს ხომ ცუდად აისახება იგივე ნავთობ პროდუქტებზე აქციზის გაზ და ტრანსპორტზე ტრანსპორტის ფასების დას გამოიწვევს ეს ხო თავისთავად არის ჯაჭვური რეაქცია რომელიც ფასების ამის მეორე ნაწილს ვთქვა ახლა ეს გადასახადების ნაწილი ვთქვა მანქანებზე ნავთობზე თამბაქოზე ну а сатамашо бизнеси гадал дроებით იმიტომ ეს არის კავშირში ლარის კურსთან ეს პროდუქტები პირდაპირ არის იმპორტირებული პროდუქტები ბუნებრივია მთავრობას სილობს თუმცა ამ გზით რეგულაციების ეს არის სწორი სასურველი ბუნებრივია მაგრამ გარდა ბიუჯეტის შევსებისა მიზანი არის რომ შემცირდეს ამ პროდუქტების იმპორტი ანუ ეს რის ხარჯზე რატო რა იწევს ლარის გაუფასურებას დოლარის უცხოური ვალუტას მოთხოვნა მიწოდება ბალანსდება საბოლოო ჯამში ეს რო დაბალანსდეს რითი უნდა მოხდეს ანუ ამ უნდა გაიზარდოს ამ უნდა შემცირდეს იმპორტი რომ და ვალუტის გადინება შემცირდეს ან უნდა სხვა წყაროები გაჩნდეს ვალუტის შემოდინებისა. ანუ ვალუტის შემოდინებისა ბუნებრივია მთავრობა უნდა ეცადოს რომ მეტი ინვესტიციები მოიზიდოს, მეტი ექსპორტის სტიმულირება მოხდეს და ასე შემდეგ. რაც იწვევს სავალუტო შემოდინებას ქვეყანაში. მაგრამ ამავდროულად ლარის კურსი ბუნებრივად იწვევს იმპორტის შემცირებას. მე როგორც იმპორტიორი ბუნებრივია ჩვენს ბიზნესი უარყოფითად ისახება და ამას როცა საუბრობ, მე არ საუბრობ როგორც კერძო სუბიექტზე. სუბიექტის ერთნიშნულად როგორც ეს საუბრობს ზოგადი გადასა ნეიტრალური პიროვნება თუ იქნებოდი და არ იქნებოდა ჩემთან ეს კავშირში საერთოდ და წმინდა პრაგმატულად შევაფასებდი ეკონომიკისთვის რა იქნებოდა უკეთესი და როგორ რა გამოიწვია ერთი წლის მერე ორი წლის მერე ან ხუთი წლის მერე უკეთესი იქნება რა იქნებოდა ქვეყნისთვის ამ კუთხით საუბრობ და თქვა მე მიხარია ერთი რამ თავრობა არ უდგება ისე როგორც თქვა იყო წინა თავრობის პერიოდში როცა იქნებოდა რაღაც პუნქტებს ჩამოწერდნენ ერთი ფურცელი გამოქვეყნებოდა და ხო არ იყო რაღაც შედეგზე ორიენტირებული თქვა 50000 კაცის დასაქმება თქვა ან თითქოს ისეთი პუნქტი იყო რომ თქვა სამ დროებითი და ანუ ეს იყო პოპულისტური ნაბიჯები და არ იყო გზელვადიან შედეგზე ორი მოკლევადიანზე ეს ნაბიჯები არის გზელვადიანი ეს თუ შენა მოცემულობას თუ კი ეს შენარჩუნდება ტენდენცია რომ არ გაიზარდოს საბიუჯეტო ხარჯები და ერთიანში და პროდუქტთან ეტაპობრივად იყოს კლებადი ტენდენცია პროცენტულად რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ლარიზაციის გეგმას ყველაზე მეტი აჟიოტაჟი სწორედ ამან გამოიწვია რომ გაჩნდა ესეთი მოსაზრება და აბსოლუტურად მეცვეთახმები რომ ჩემი გადასახადებიდან რატომ უნდა გადავიხადო მე ვიღაცის და სუბსიდირება ხდება იმ დოლარიდან ლარში გადაყვანის შემთხვევაში ვინც ვინა იყიდა მანქანა იყიდა ჩადო თავისი ქონება რატომ უნდა იხადოს იმ ადამიანმა მისი განსხოვება როდესაც მაქვს თუ არა სურვილი რატომ არ მეკითხებიან აქ რომ ჩვენ იმასაც თქვა ეს სოციალისტური მიდგომა ეს არის შედარებით უფრო სოციალისტური არა ეს არის სტაბილიზაციის გადადგმული ნაბიჯი ეს ნაბიჯი არის სოციალური იმიტომ გადაყვეს ეს სამ ნაწილად ლარის გამყარებას ან ლარის სტაბილიზაცია შეუწყობს ეკონომიკურის და პირველი ორი პუნქტი რომელზეც ვისაუბრეთ ბიუჯეტის ხარჯების შემცირება და მოგების გადასახადის გაუქმება დანარჩენი ან ლარის და იმპორტის შეზღუდვა ბუნებრივია გამოიწვევს ლარის გამყარებას მაგრამ ეს ნაბიჯი ვთქვათ ლარიზაცია ეგრეთ წოდება ეს არის ლარიზაცია ეს არის უბრალოდ სოციალური ხარდაჭერა ვისაც დოლარის სადოლარო კრედიტები ჰქონდა შეუმსუბუქოს ის წვერტი რადგან ზეწოლა დიდია და მის ფინანსო შემოსა ამიტომ მაგრამ მოდი ახლა მოვყვეთ ბუნებრივია ის იგივე სამედიცინო ხარჯები როცა 600 მილიონზე ავიდა საბიუჯეტო დანახარჯები ეს ჩვენ ვიხდით ეს რატომ უნდა იხდიდეთ თქვენ სხვის ჯანმრთელობის ფასად ხო თქვენ ხო არ ამკურნალო პირობითაც ვამბობ მაგრამ ეს არის ვამბობთ რომ სოლიდარული ვარ ჩვენ სხვა პირებს შემართა ხო კუთხით უფრო სოლიდარული შეიძლება ვიყო მაგრამ როდესაც საქმე ეხება ბინებს და მანქანებს და იმ ადამიანებმა მოახერხეს და დაუშვათ იპოთეკაში ჩადეს ბინა და იყიდეს უძრავ მოძრავი ქონება და ვისაც არ აქვს ეს არის
ლოგიკური კითხვა, რომელიც გაჩნდა. აბსოლუტურად ლოგიკური კითხვა, მაგრამ რას ვამბობ? ეს ერთი პუნქტი ის არის, რომ საზოგადოების სოციალური დაცვის პაკეტია ეს რეალურად. მე მეორე, წმინდა პრაგმატული, წმინდა პრაგმატული, რატო უნდა იხდიდეთ თქვენ და მე, რატო უნდა უხდიდეთ სხვას, ვისაც აქვს ბინაღებული კრედიტი? იმიტომ უნდა უხდიდეთ, რომ თუ გვინდა ჩვენ უკეთესად ვიყოთ და რატო? ესე იგი, თუ კი სტრესში ჩავარდება ეს დიდი ნაწილი, სადღაც მე მივესალმებოდი თუ 2016 წელს და 16 წელს აღებულ კრედიტებს ასე ეხებოდა ეს პირიქით. ხო, და რატო? ადამიანი დღეს რა ხდება, თქვა თუ გახსოვთ 2001 წელს, როცა მოხდა ეს სათამჯენებო 11 სექტემბრის ტერაქტი, ამერიკის პრეზიდენტი რო გამოვიდა, ის კერგაც გამოაცხადა, რომ მოდით ნუ გეშინიათ, არაფერ ხდებით, მეტი არ მოხდება და ასე შემდეგ. პირველი განცხადება იყო, თუ გიყვართ ამერიკა, პირველი ნაბიჯი გადადგით, იყიდეთ ის, რასაც ყიდულობ, რასაც აკეთებდით, იგივე აკეთეთ. გააგრძელეთ ეკონომიკურად იგივენაირად ცხოვრება. რატო? საფრთხე იყო ეკონომიკური ჩამოსვლისა. თუ კი ადამიანის ქცევა იცვლება, თუ კი ის მისი მყიდველობითი აქტივობა შემცირდება, ის ჯაჭვურ რეაქციას იწვევს და ეკონომიკა შეიძლება ჩამოიშალოს. ახაც იგივე პრობლემის მსგავსი არ არის, იმ მასშტაბის არ არის ბუნებრივია, მაგრამ ადამიანი როცა სტრესში ვარდება, ის მისი ქცევა იცვლება. ამიტომ ის აჩერებს ყიდვას, ის აჩერებს, რომ მსქონდეს გარკვეული რესურსი უკვე სტრესის ქვეშ ვარდება. ანუ ეს სტრესი რო შერბილდეს ამისთვისაა, რომ თუ ის სტრესის ქვეშ ჩავარდება და საზოგადოების დიდი ნაწილი იქნება სტრესის ქვეშ, მით უფრო საფრთხის ქვეშ დადგება ზოგადად ეკონომიკა და მით უფრო კიდევ უფრო რთულ სიტუაციაში შევალთ. აქ იმაზე კი არ ვამბობთ, რომ ეს არის სოციალური პროექტი და ამას არანაირი კავშირი არ აქვს დედოლარიზაციასთან. ჩემი აზრით ესეა, ჩემი, თუმცა მთავრობა შეიძლება სხვა არგუმენტები ჰქონდეს და მე არ მომისმენო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს გავლენას ვერ მოახდენს დოლარის კურსზე. ეს არის უფრო სოციალური პაკეტი ჩემი გაგებით. ის რომ 1 იანვრიდან იზღუდება დავშოთ 100,000 ლარამდე ეს ხის გაცემა დოლარში, ასევე იყო საუბარი იმაზეც, რომ ფასები აუცილებლად უნდა იყოს მითითებული ლარში და არა დოლარში, ანუ ბინების ყიდვა გაყიდვა როგორც წესი ხდება დოლარში. ესეც ალბათ ჯერ არ ვიცით ბოლომდე როგორ არის. ეს თავიდან იმიტომ გავაკეთე, რომ ნებისმიერი რეგულაცია ბიზნესის ხელი შემშალი ფაქტორია. მაგრამ მე არგუმენტად ამის არ მე არ ვიცი ზუსტად ეს პაკეტი, თქვა ეს იყო მხოლოდ თეზისების დონეზე წარმოდგენილი და ამის უკან იმის შესრულების მექანიზმები არ არის ცნობილი ჩემთვის და საჯაროდ არ იყო მე მგონი. და ამ ხوار გამოჩე თქვენი აზრით ამ გაურკვევლობა მის რაც პანიკაა დღეს ავალტო ბაზარზე. არ მგონი რომ კავშირი ქონდა ეს ისედაც მოხდებოდა ამ განცხადებებს თავრობა გააკეთა და დამლაგებს. მე ვფიქრობ რომ ეს გავლენას ვერ მოახდენ და ეს რომ მოსალოდნელი იყო და ესეთი საფრთხეები არსებობდა, ამიტომაც ვფიქრობ რომ თავრობა აქტიურობს, რომ თქვა ეს შეარბინოს ეს დაარკვევა. რა ხდება დღეს ავალტო ბაზარზე? ანუ პანიკის წილი რამდენია ევროპული ვალუტის გაუფასურებაში? ამის შეფასება ძალიან ძნელია და ვერ მიცემს ამის შეფასებას. პანიკა გარკვეულ პერიოდში რყევას ახდენს, მაგრამ შემდგომში მაინც რეალურ კურსზე ჯდება. ამიტომ მე ვერ გეტყვით ზუსტად და ვერც ვერამი ვერ გეტყვით ამას, ამიტომ ბევრი ძალიან ბევრი მდგენელი აქვს კურსის ჩამოყალიბებას, ამიტომ შეიძლება იყოს გარკვეული. მე მაგალითად წინა წლებში, მაგალითად როცა ვაკვირდებოდი 2014-15 წლებში, როცა იყო დევალუცია, იქ მანიპულირების ასე ვთქვათ ელემენტები იყო ძალიან მაღალი. მაგალითად როგორც კიდე ფინანსირების სასწრაფო მიიღებდა TBC ბანკი და საქართველოს ბანკი, ეგრევე მეორე დღესვე ხუთ შაბათს წლებოდა რეფინანსირების სასწრაფო, ხუთ პარასკევს კურსი იცვლებოდა. ანუ მანიპულირება და ახლა ამ წუთას მე ერთნიშნულად ვერ დავამტკიცებ, მაგრამ მე სტატისტიკას ვაკვირდებოდი 2 წლის განმავლობაში ყოველ დღე კურსის ცვლილებას ვაკვირდებოდი, იმიტომ რომ ჩვენზე პირდაპირ ახდენს გავლენა, როგორც კი ჩვენი მომხმარებელი ზარალდება, როგორც კი უარსება მდგომარეობა, ბუნებრივია კომპანიასაც უარსება და ჩვენ პირდაპირ ვარ მიბმული. ანუ ახლა როცა ვსაუბრობ, არ ესე არ გამიგოთ, თითქოს მე ჩემთვის მსუბუქი იყოს ეს პირიქით. ხო, აი მე მინდა ზუსტად კითხოთ, პირველი კომპანია ვართ, ვინც ზარალდება, ვთქვათ ამ მე, მაგრამ ბიზნეს აი ამ ყოველფრიდან გამომდინარე, აი როგორ ახერხებთ დაუშვათ, როდესაც პერიოდ დღეში მაგალითად შესაძლოა 10 პუნქტიდან გაუფასურდეს დოლარი, ლარი დოლართან მიმართებაში. როგორ გეგმავთ ბიზნეს? არ რა ხდება ამ დროის? ნუ ახლა მოდი ჩვენა პერიოდი ავიღოთ და დღეს რა ხდება? მოდი რა იყო 2014-15 წელს, როგორ მოვახერხეთ და მოდი გადავხედოთ როგორ მოვა, როგორ ვაპირებთ შემდგომში და დღეს რა მდგომარეობა. წინა წლებში როცა უფასურდებოდა კურსი, ცდილობდით მომწოდებლებს ამოდროულად იმ ქვეყნების ვალუტების უფასურდებოდა ბუნებრივია. იქაც გარკვეულ თვითღირ ან ნედლეულის ფასი მცირდებოდა შესაბამისად. პროდუქციაზე ცდილობდით რომ მომწოდებლებთან მიგვეღწია შეთანხმებას, რომ ფასი დაწეულიყო და არასახულიყო საცალო ფასზე. ჩვენ ვეცადეთ მაქსიმალურად ამას მეტნაკლებად ვახწევდით, სადაც ეს მიღწევადი იყო. და შესაბამისად თუ გეგმავდით გარკვეულ პრომოაქციის მასშტაბის დასთან ერთად ვახერხებდით თქვათ ფასის შენარჩუნებას ან ფასის უკეთესი ფასის მიღწევას. დღესდღეობით ახლა თუ ავიღებთ ფასი, ახ დღევანდელი კურსით თუ ავიღებთ ბევრი პროდუქტი, ისედაც ჩვენ ბევრ აქციას ვატარებდით, რომ ზარალ მინუსში ვყიდით პროდუქციას, დღეს მითუმეტეს უკვე ზარალში გადის. დღეს ბევრი პოზიცია, დღეს ხარხანაში დაბლაყიდით. რა თქმა უნდა, დღეს ბევრი პროდუქტი ამ კურსით, დღევანდელი კურსით უკვე ბევრი ძალიან ბევრი პროდუქტი მინუსში გადის. დღეს წარმოებს და გაკოტრების ზელვაში ვერ გავაგზელებთ, რა თქმა უნდა ვერ გაგზელდება ეს.
თქვათ, ახლა ვცდილობთ რომ პირველი ჩვენი რეაქცია არის რომ მომწოდებლებს უბრუნდებით ხელახლა, ახლა ვცდილობთ რომ მივიღოთ მათგან დამატებითი მხარდაჭერები რომ თქვათ ფასის ზრდა არ მოგვიწიოს, მაგრამ დიდი ალბათობით თუ ეს ვერ მივახციეთ, ფასი გაიზრდება. ეხლა შეიძლება თქვათ, აბა ზოგადად უცხო ვალუტაზე ხდება შესყიდვა და შესაბამისად ეს ფასი ისახება. ვისაუბროთ რა ელოდება ჩვენ. მაგრამ დღეს რა ფასიც არის ბაზარზე ტექნიკა, მწარმოებელში მწარმოებელთან პირდაპირ ქარხანაში რომ იყიდო ერთი სალეი საბითო ფასად ვერ ეკეთებია. ამ წელს საკმაოდ დაბალი ფასი. არა მარტო ჩვენ, ზოგადად ბაზარზე იქნება ეს ტენდენცია. დღეს საუკეთესო დროა, მაგრამ ჩვენ ყველაზე ბოლო ვიქნებ ჩვენ სამოწოს ფასს, რადგანაც ჩვენ იცით რომ აქცია გვაქვს, ჩვენ საკმაოდ ინოვაციური, თუ ერთი თვის განმავლობაში, ყიდვიდან ერთი თვის განმავლობაში სხვა ქსელი გააიაფებს პროდუქტს, ჩვენ ორ მაგს უბრუნებთ. ანუ ჩვენ ქვედა ზღვარი და ორ მაგი დაზღვევა გაქვს მომხარებლისთვის. ხო, ეს შემთხვევა საერთოდ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ოკი არის ეს და თქვა ამას ვანაზღაურებთ, უნებრივია და ამ თემაზე შეგვიძლია მერე შეგვიძლია და ვისაუბროთ ეხლა რა გადაცემაში რეკლამის დრო, აქვე გეტყვით ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებს 2-92-11-92-92-11-99 დარეკეთ და დასვით შეკითხვა პირდაპირ ეთერში ოღონდ ეს რამდენიმე წუთის შემდეგ. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. ჩვენი პირდაპირ ეთერში ვართ, შეგახსენებთ რომ პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიკის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს, ჩვენი გადაცემის სტუმარია ტექნობუმის დამფუძნებელი ბიზნესმენი ანზორ კოკოლაძე. ჩვენ ვისაუბრეთ გადაცემის პირველ ნაწილში თავრობის იმ რადიკალურ ნაბიჯებზე, რომელიც ქვეყნის ეკონომიკაზე წესით უნდა აისახოს დადებითად და როგორ რა მოლოდინები აქვს ბიზნესს. ბატონო ანზორ, ჩვენ ამ თემაზე დავიწყეთ საუბარი და შემდეგ უკვე რეკლამა იყო. თქვენი აზრით რა მოლოდინი გაქვთ? მოდი ახლა ამ შემთხვევაში სუფთა სუბიექტურ აკამდე თქვა და რეკორდა ცო გვერდითი პოზიციი დამოყურებდით. ახლა მოდი შევხედოთ როგორ რეკეთ პირადად დავაგარე. ჩვენ ნიშნულად შევეხოთ ბუნებრივია ეს ლარის გაუფასურებას, მყიდველუნარიანობის ვთქვათ, ესეთი სავალუტო შემოდინების შემცირება და ასე პირდაპირ ისახება, რადგანაც ჩვენი პროდუქცია არის მეორადი მოხმარების, ანუ ტექნიკა, ავეჯი, მანქანები, ეს არის მეორადი მოხმარების. ადამიანის მიოსას სტრესში ვარდება, ანუ ზღოდობა შემოსავალი, ცდილობს პირველ რიგში დაიკმაყოფილოს პირველადი მოთხოვნილების ნივთებით და მერე გადადო ჩვენი პროდუქცია გადადო, მოდი ასე ვთქვათ. თუმცა ეს არ არის ფუფუნების საგანი, ამაზე შევთანხმდით. ხო, ამ ბოლო ორ წელიწადში ეს მოხდა. ამიტომ ბაზარი შემცირდა, საყოფაცხოვრებო ტექნიკის მთლიანი ბაზარი იყო შეკუმშული. არა მარტო ტექნიკის, არამედ სხვა მანქანების თუ ავეჯის და ასე შემდეგ. ამიტომ ეს უარყოფითად ისახებოდა, მაგრამ პოზიტიური ის იყო და ის არის, რომ ბიზნეს გარემო არის ძალიან თავისუფალი, თავრობა ადეკვატურია და ძალიან თანამდებურია, ამიტომ ფიქრობთ, რომ უკვე 2017 წლის მეორე ნახევრიდან ეკონომიკური ზრდა საგრძნობი იქნება რიგითი მოხარების დონეზე. ანუ აქ ჩვენ არჩევანია ფიქრობ, ეს რეფორმები არ იქნებოდა ადვილი, თქვა თავრობის მხრიდან, ამიტომ ეს ბევრ სფეროს, როგორც ბიზნეს ჯგუფს, ისე ფიზიკურ პირებს შეიძლება უარყოფითად შეხებოდა, ბევრს კიდე დადებითად, მაგრამ ამის გადადგმა არ იქნებოდა ადვილი, მაგრამ თავრობას მოუწია ან ეკონომიკურ ზრდაზე აქცენტის გაკეთება, ან დროებით რაღაც პატარ-პატარა ცეცხლის ჩაქრობა. პატარ-პატარა დროებითი ცეცხლის ჩაქრობა არაფრის იკეთებს მომტანი არ არის, შემდეგ იყო ორიენტირებული გზელვადიან ორი გზელვადიან სტრატეგიაზე. ფიქრობ, მიმართულება სწორია, კი შეიძლება ვიკამათოთ სტრაფია, არა სტრაფია, საკმარისი არ არის ეს ტემპი. ხო, შეცდომები უამრავი შეიძლება და უამრავი შეიძლება ვიკამათოთ და ვიმშელოთ, რა თქმა უნდა, თავრობას ძალიან ბევრი შეცდომებზე შეიძლება მიუთითოთ, მაგრამ ზიგიც არის ტენდენცია, მიმართულება სტრატეგიული ხაზი არის აბსოლუტურად სწორი და სწორი მიმართულებით მივდივართ და ბიზნეს გარემო არის თავისუფალი. მოდი დავასრულებ იდეას და მე დაუბრუნდეთ ამ საკითხს. და აქედან გამომდინარე ოპტიმიზმი, მიუხედავად ამ მდგომარეობა არის რთული ბაზარზე, განწყობა არის ოპტიმიზტური, იმიტომ რომ თავრობა და ეს დაალაგდება და რაღაც პერიოდში ბალანსი აუცილებლად დადგება და ვფიქრობ ეს ბალანსი დაახლოებით გაზაფხულზე მოხდება. ამის შემდეგ ეტაპობრივი ზრდა იქნება. თუმცა ჩვენი რეგიონის ქვეყნებს თუ ავიღებთ, საკმაოდ კარგად გამო თუ ავიღებდით მოგოდი 2003-2012 წლებში რეგიონის ქვეყნებსა საქართველოს, ჩვენ ჩამორჩებოდით, ჩვენი რეგიონის ქვეყნები გაცილებით წინ მიდიოდნენ, სწრაფად ვითარდებოდნენ, ვიდრე ჩვენ ვითარდებოდით. და თუ ავიღებთ ახლა 2012-2016 წლებს ჩვენი მეზობლები და ჩვენი ქვეყანა როგორ ვითარდება, კი ჩვენ არ ეს შეღავაც არ გვიკეთებს, რა თქმა უნდა, ისინი ცუდად არიან, მაგრამ რეგიონის ფონზე გაცილებით უკეთეს იმ პოზიციას გვიჭირავს, ვიდრე ჩვენ სამეზობლო, ანუ ჩვენ არ ვართ კონტექსტიდან ამოვარდნილი. სმენელია, ხაზე მოვისმინოთ შეკითხვა, დიდხანს ნოვალოდინებთ, ეს კურსასმენი რო გაიკეთოთ. ეს არის ხო? დიახ, გისმენთ თქვენ პირდაპირ ესერში ხართ. მოგესალმებით, გამარჯობათ. მე ვარ თქვენი მომხმარებელი გუშინ, შევიძინე თქვენთან მაცივარ და დიდი მადლობა საჩუქარი მოვიგე მიქსერი. იქით ამაიტეს ტელევიზორი ავარ შეკიდე მინდა ყიბა და აი დოლარის გააძვირებასთან დაკავშირებით ფასები თუ გაგიძვირდებათ. მადლობა. მოგესალმებით, მადლობა კითხვისათვის. კი, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა რომ ჩვენი სერვისით ისარგებლეთ და ენდეთ
ჩვენ შემოთავაზებებს, რაც შეეხება ფასებს, ერთი კვირის განმავლობაში ფიქრობთ, რომ არ გაიზრდება და თუ გვისმენდით, ალბათ ჩვენ გვქონდა საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ აწარმოებთ მომწოდებლებთან საუბარს, რომ შევინარჩუნოთ, რამდენად მოახერხებთ შემდგომში, არ ვიცი, მაგრამ უახლოეს დღეების განმავლობაში ჩვენთან ფასები არ შეიცვლება. ამ წინა საახალწლო პერიოდში ტექნობუმი, როგორ ფიქრობთ, შეინარჩუნებს, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით არა, თუ გნებობთ, გაიგეთ, შეინარჩუნებს თუ არა და ყველაზე დაბალი ფასის ტენდენციას? აი ამ რეალობიდან გამომდინარე, ჩვენ არ ამარტო წინა საახალწლო ყველა ეტაპზე შევინარჩუნოთ ყველაზე დაბალი ფასი. მაგრამ განსაკუთრებით წინა საახალწლო და საახალწლო ჩვენ ახლა დღეს გვაქვს საკმაოდ დიდი აქციები და დაწყებულია ორი კვირის 10 დღეა დაახლოებით, აქტიურ ფაზაშია, ძალიან დიდი ფასდაკლებები გვაქვს, საახალწლო საჩუქრებია და ბუნებრივია მოქმედებს ორმაგი ფასის გარანტია. რას ნიშნავს ორმაგი ფასი? აქამდე გვქონდა ერთ მაგი ფასის გარანტია, დღეს გვაქვს ორმაგი, ბოლო ორი კვირა რაც დავიწყეთ. ეს ნიშნავს, რომ ერთ ყიდვიდან ერთი თვის განმავლობაში თუ რომელიმე სხვა ქსელი გააიაფებს, ან აქცია შეატარებს, ან რაიმე აქტივობები, თქვა, თუნდაც ერთჯერადად ერთი დღითაც რო გააიაფოს ერთხანი აქცია, ერთი დღით ერთი თვის განმავლობაში ჩვენ სხვაობას ორმაგი ოდენობით დაუბრუნებთ. ანუ ეს რას ნიშნავს? რატო გავაკეთეთ ეს? თქვა, ეს ერთი მხრივ კომპანიისთვის ანახარჯია, მაგრამ მეორე მხრივ, როგორც წესი, ძირითადად ზეწოლა მოდის 20 დეკემბრიდან 31 დეკემბრამდე, ანუ იქ რიგები იქნება ყველა მაღაზიაში. ამიტომ თქვა, იმიტომ რომ ადამიანი ელოდება, რომ უკეთესი აქციის მოლოდინშია, ან თქვა, უკეთეს ფასელოდება და ასე შემდეგ. ჩვენ ეს დავაზღვიეთ ჩვენი მომხმარებელი, რომ თუ დღეს შეიძლება, არ შეუძლია შვიდად მივიდეს რიგების გარეშე, უფრო შვიდად შეარჩიოს სხვადასხვა ქსელში შეადაროს ფასები და ყველაზე დაბალი ფასი შეარჩიოს. ჩვენ დღეს ისედაც ყველაზე დაბალი ფასი გვაქვს, მაგრამ თუ კი შემდგომში რომელიმე კომპანია პრომო აქციას შეატარებს და ერთჯერადად თუნდაც ერთჯერადად დაწოს ფასს, ჩვენ იმ სხვაობას ორმაგი ოდენობით დავუბრუნოთ. პლუს აი ახლა ვეკითხვით, მქონია და არის ხშირად, არც ისე ხშირად, მაგრამ არის ესეთი შემთხვევები, იმიტომ რომ ფასი ისედაც დაბალი გვაქვს, ამიტომ არ არის ხშირი შემთხვევა, რომ აღმოაჩინოს, მაგრამ თუ აღმოჩნდება ისე, რომ ბოლო დღეს ვიღაცამ შეცვალა ფასი და ასე უკან გვიბრუნდება მომხმარებელი, ჩვენ ორმაგი ოდენობით უბრუნებთ უკან სხვაობას. და ამავდროულად ვიცი, ჩვენ სისტემატურად სხვაობას უბრუნებთ და ტექნიკასაც იბრუნებთ, ალბათ. ხო, ტექნიკა რჩება. არა, რჩება, მაგრამ დაუშვა თუ ასოსლარად იყიდა და აღმოჩინა, რომ თქვა, ასლარად აღმოჩინა სხვა ქსელში. 40 ლარს უბრუნოთ, ანუ 80 ლარად გამოდის. ანუ ჯერეთი ყველაზე და ყველა დანარჩენი აქცია ასს კარგავს. ნებისმიერ კომპანია, რაც ამ აქცია კომპანიამ ნებისმიერ აქცია ჩაატაროს, ასს დაკარგულა, იმიტომ იმ აქციაში ავტომატურად ვერთონი პლუს ორმაგი ოდენობით უბრუნოთ მომხმარებელს. და კონკურენცია შესაბამისად ტექნიკის გარდა იმისა, რომ დაბალ ფასში ღებულობს, საახალწლო საჩუქრებია, მათ შორის ავტომობილი, ასე რომ ყველა მხრივ ფიქრობთ, რომ მოგებიან პოზიციას თავაზოთ მომხმარებელს. სანელი ხაზზე კიდევ მოისმინოთ შეკითხვა. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მარჯობა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო რადიო იმედს იმ გადაცემებისთვის, რომლებიც მოსახლეობას საშუალებას აძლევს, რაც შეიძლება მეტი საჭირო ინფორმაცია იყოს ნებისმიერ საკითხზე. რაც შეეხება ჩემს კითხვას, ბატონო ანზორ, ვარ თქვენი ქსელის ხშირი სტუმარი. აღნიშნული ღირსია, რომ თქვენთან პროდუქციაზე მართლაც რომ რეალურად შეიძლება ითქვას დაბალი ფასებია. თუმცა დოლარმა საკმაოდ აიწია, შესაძლოა საახალწლოდ კიდევ უფრო აიწიოს და მაინტერესებს, იმოქმედებს თუ არა დოლარის კურსის მატება თქვენი პროდუქციის ფასზე რეალურად? რასუნდა ველოდეთ? ტექნობუმში ფასებს თუ ახლა რადიკალური რაღაც კატასტროფული მოვლენები არ მოხდა და არ ველოდებით ასეთი რომ მოხდეს, არ შეიძლება თუ ერთი კვირის განმავლობაში არ მოხდება, ვთქვათ, ან მომწოდებლებთან შეთანხმება, ან ლარის ასაბილურობა, ფასები გაიზრდება. თუმცა დღეს იმდენად ბევრი აქციები გვაქვს, იმდენად ბევრი პოზიცია, ხო, გეუბნებით მინუს ზარალში იყიდება და მინუსი. კონკურენციას რაც შეეხება, საკმაოდ დიდია ტექნიკის ბაზარზე კონკურენცია. არის თორე ჯანსაღი კონკურენცია. ფიქრობ, ჯანსაღი კონკურენცია, ასეთი დივერსიფიცირებული და ასეთი ჯანსაღი კონკურენცია არც ერთ სფეროში მე არ მეგულება, თუმცა ამას თავისი მიზეზები ჰქონდა, რამ გამო დღეს 13 ქსელია საქართველოში. და არც ეს არ უჭირავს 20%-ზე მეტ, 18% მაქსიმუმი უჭირავს. არ არის მაქსიმუმი უჭირავს ელიტ ელექტრონიკს, ჩვენს ყოფილ კომპანიას 18%. ეს არის ლიდერი კომპანია დღეს ბაზარზე. დანარჩენს ყველას 14-15. ეს ელიტ ელექტრონიკსის თქვენი დაფუძნებულია და საინტერესოა, და რა როგორ მიმდინარეობს? აი, 2011-ში საქართველოს
სამართლოში ამოუწურეთ სამართლო დავები სტრასბურგში ახლა სტრასბურგის დამელოდებით ამოდროულად ახლა პროკურატურაში საკმაოდ აქტიურად მიდის ახალ გახსნდება ახალ შექმნილ დეპარტამენტში და იმედი გვაქვს რომ ახალ სიახლეები გვექნება 2017 წლისთვის. კარგი, დაუბრუნდეთ ისევ ტექნობუმს და მე მინდა ერთი ყველაზე ხმაურიანი აქციის შესახებ კითხოთ აუცილებლად SMS შეტყობინებები რომელიც მიიღოთ მომხმარებლებმა და რიგები. კი. Tehnobumtan, და შემდეგ რაღაც სოციალურ ქსელში იყო ძალიან უარყოფითი გამოხმაურება, რომ ყოველად მიგვიყვანეს და არანაირი საჩუქარი არ ყოფილა და ეს იყო მარკეტინგული ხრიკი. Რა იყო ეს რეალურად? წელიწადში ერთხელ რჩება გაკეთებს ჩვენ ეს წელიწადს გამ ალბათ თქვენს მოგდეს არ ვიცი რაღაც თუ არა. SMS-ებს ყველა ინფო სხვადასხვა აქციებს ვაწვდით ინფორმაციას. ბევრი უარს ამბობს და იქ არის მითითებული SMS რო საღებულო, შეიძლება უარი განაცხადო და აღარ მოგივა ეს SMS-ი. უკანვე ვრუნდება. Ანუ ვინც ჩვენ SMS კლუბის წევრი იყო და ვინც ღებულობდა მთელი წლის განმავლობაში, დროდადრო ჩვენ მათთვის ვაკეთებთ გარკვეულ სიურპრიზებს და ვთქვათ, ეს იქნება გარკვეული აქცია მათთვის თუ დამატებითი საჩუქარი. Ეს იყო ერთ-ერთი ესეთი წლის ბოლოსთვის, ვთქვათ, სასაჩუქრო აქცია, რომელიც ძალიან ბევრი საჩუქარი იყო და ძალიან ბევრი საჩუქარი გაიცა. ის რომ ვთქვათ, იქ იყო გარკვეული, ახლა მე როგორც მაქვს ინფორმაცია, გარკვეული კონკურენტების მხრიდანაც იყო ცოტა შავი პიარის ელემენტები, რომ ვთქვათ, სინამდვილეში ვინც მივიდა, ვინც მოდი იმას ვკითხოთ, ვინც კი ერთადერთი დისკომფორტი მართლა ჰქონდა და განვიცდიდი, რომ რიგები იყო. ბუნებრივია, რომ სასაჩუქრებს არიგებ და უფასოდ გასცემ. ბუნებრივია რეგი იქნება. მაგრამ შემთხვევაში ეს რეგი რომ ცოტა და არა მატერიალური იყო არ იყო სიმბოლური თქვა თავის ახლა ისეთი არ იყო თქვა დიდი ნივთების იყო მაცივარის არც მანქანას ეს შედარებით ცოტა რა თქმა უნდა მაგრამ იყო თქვა უთო მიქსერი მაცივარი გაიცეცა მაგრამ ეს შეჩევითი მეთოდის იმით ხდებოდა თქვა რა თქვა ვის რაც მოშეხდებოდა თქვა და ანუ ეს არ იყო რაღაც მარკეტინგული ხეიკი ეს იყო რეალური ეს მარკეტინგია როცა ცნობ შენ მომხარებელი იყო შენს მიმართ ლოიალური თქვა ეს მარკეტინგია ნებისმიერი ჩვენ მისე მომხარებლის მიმართ ძალიან მადლიერი ვარ, თუნდაც ახლა ეს ჩვენი ორი მომხარებელი, რომელიც ეკავს, თქვა ეს ჩვენი ერთგული მომხარებელი იყო, მე მადლიერი ვარ ძალიან და ჩვენი წარმატება არ იყო იმით, რომ რაღაც ჩვენ გენიალური რამე შევქმნით. ეს ჩვენ არაფრისგან 2010 წელს რუსეთის ელექტრონიკის წაგვართვეს, ფაქტიურად არანაირი რესურსი არ გაგვაქვს. $60,000-ის მოუყარეთ და ტრეილერი გვყავდა და რაღაც ესეთი ის რომ გავყიდეთ და ამით დაიწყეთ და თქვა მხოლოდ იყოს შეშველი мотиваცია 180 კაცი წამოვიდა ჩემთან ერთად ელექტრონიკიდან, როცა წაგვართვეს ეს კომპანია და კი ჩვენ სტრატეგიას სულაც შევარჩიეთ, მაქსიმალურად ვეცადეთ და მაქსიმალურად კვალიფიციური გუნდი ყავდა, მაგრამ ჩვენი თელი წარმატების თავარი ამბავი იყო, რომ ჩვენი მომხარებლის ხრიდან ქონდა ძალიან დიდი მხარდაჭერა. ძალიან დიდი დოდა. მოდიოდნენ ადამიანები, გვეუბნებოდნენ რაღაცა ჩვენო პირველ ეტაპზე არ ქონდა ესეთი ასორტიმენტი ანისა დაველოდები და ანუ ლოიალობა იყო საკმაოდ დიდი და მე ჩვენი წარმატება მე ძილად არის მომხარ. ახლა 17 მაღაზია ტექნობუმით და 11 დილერი ყავს. კი, სხვაც საცალო და სამი თუ მომ და ამიტომ ჩვენ პირველი ჩვენი საზრუნავი რაც არის პრაგმატულადაც სუფთა ემოციურადაც არის მომხარებელი. ანუ ჩვენი წარმატება პირდაპირ დაკავშირებულია მომხმარებლის ჩვენს მხარდაჭერასთან და ასევე ჩვენ მადლიერი ვართ ამის და მაქსიმალურად შემდგომში ახლა რისი საშუალებაც მოგვეცემა მაქსიმალურად ვეცდებით რომ ეს სიყვარულით დაუბრუნოთ მაგრამ ზოგჯერ არ გამოგვდის ზოგჯერ ის ჯერ იდეალურისგან ძალიან შორს ვართ მაგრამ ჩვენ მე განვიცადე მართლა განვიცადე რომ ეს რიგები შეიქმნა ვეცადეთ ამიტომ გადავწიეთ ერთი კვირით და ერთი კვირის განმავლობაში ამას შესაბამისად შეამცირა რიგები და ვთქვათ ერთი კვირაზე გადანაწილდა და ვისაც სურვილი ჰქონდა რომ მიიღო მონაწილეობა და მიიღო ეს საჩუქრები ამიტომ შემდგომში ეს დასაბრუნდა. პირველი დღე იყო ცოტა პანიკური, რომ ბევრი ხალხი მოვიდა ერთდროულად და რიგები შეიქმნა. ნოვატორები ყავით ამ კუთხით, იმიტომ რომ გავსი აქცია მე საქართველოს არ მარსელდება. კიდევ იქნება ბევრი საინტერესო სიურპრიზი იქნება. ცოტა დრო რჩება გადაცემის დასრულებამდე და მაინც საახალწლოთ, მაინც ესეთი პერიოდია, რომ მაინც ყველა რაღაც ტექნიკას საახალწლოს პროდუქტი ტენდენცია, რომ ყველა ცდილობს წინა საახალწლოს შეიძინოს ტექნიკა შეიტანოს ოჯახში, იმიტომ პროგრესთან არის და დაებედოს. ესეც ახალ არსიც კარგად იმოქმედებს, რომ გამოვა ფული ბაზარზე. ხო, ანუ მოდეს და პროგრესთან არის დაკავშირებული, ამიტომ ყველა აქტიურობს. ჩვენთვის ახლა საუკეთესო ტექნიკის მომხმარებელი ქსელებისთვის ყველაზე საუკეთესო პერიოდი დეკემბერი, იმიტომ პროგრესთან არის ტექნიკა დაკავშირებული და ყველა ცდილობს, რომ პროგრესი დაიბედოს და პროგრესი შეიტანოს და ამიტომ ეს ხდება. ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენ ყველაზე უკეთესი პოზიცია შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს. და ეს არ და მგონი მეტნაკლებად ვახერხებთ, თუ სადმე ხარვეზე ვიგოთ ჩვენ ყველა შენ ისაა, რომ გამოვასწროთ აქციებს და არადავშოთ 25 დეკემბრიდან დაუცხრობელი. ყველა აქცია დაწყებული გვაქვს. ჩვენ აწი ახალ აქციას თქვათ, ну შეიძლება დროდად რაღაც წარმოებელთან თუ რამე მიიღო, ის ხო მთელი წლის განმავლობაში გეკმათ, მაგრამ ძირითადად საახალწლო აქციები ყველა დაწყებულია, ამ არის უამრავი საჩუქარი, ფასტაკლებები, საჩუქრებში სული ტექნიკა, მათ შორის ავტომობილი და ასე შემდეგ. კიდევ ერთი მსმენელია, მოვისმინოთ შეკითხვა, საკმაოდ აქტიური არიან დღეს ჩვენი მსმენელები. გისმენთ? თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ.
გამარჯობა, ეს კითხვა მაქვს. მე ქუთაისში ვიმყოფები ახლა და სურს გასქურის შეძენა და ღირს მაგითო თბილისში ჩამოსვლა თუ ერთი და იგივე ფასებია იქაურ ელექტრონში. ეს გაუშვი მე ქუთაისში. დიახ, ხო, აინტერესებს ქსელში ერთი იგივე ფასებია ქუთაისში. საქართველოს მასშტაბით ტექნობუმის მაღაზია სადაც არ უნდა იყოს ერთი და იგივე ფასია. მადლობა. ანუ ეს არ არის ესე რეგიონების მიხედვით დაყოფილი, რომ ერთი და იგივე ფასი არის. ერთი და იგივე პირობებია, ერთი და იგივე ქსელია, აბსოლუტურად იდენტურია. კარგი და ბოლოს. გავიგე ქუთაისიდან იყო, ხო? დიახ, ქუთაისიდან ეკავდა და ღირს თუ არა თბილისში ჩამოვიდე თუ არა. ერთნიშნულად არ ღირს, შეიძლება იგივე ქუთაისის ტექნოლოგიის მაღაზიაში მიბზანდეს და იქ შეიძინოს. გამოდება თქვენთან მოქმედებს ყველა ბანკი, მიკროფინანსო. კი, რა თქმა უნდა, გამოდებები მოქმედებს, ჩვენ განსხვავებით თქვა და პირველ ეტაპზე ხშირად იყო უპროცენტო განმადება და ასე შემდეგ, უპროცენტო განმადება ხშირად იყო შეფოთ. არა, არ იდეაში არ არსებობს, არსებობს ვიღაცა იხდის. ან კომპანია იხდის, ან მომხმარებელი იხდის. ან ხშირ შემთხვევაში ჩვენთან ახალ ჩვენ ქსელებში, სადაც არის საქართველოში იყო ყოველთვის ისე შეფოთო ნახევარს იხდი და მომხმარებელი ნახევარს და ამას უზახდან უბრალოდ ჩვენ რეალურად უპროცენტო განმადებები გქონდა 24-თვიანი, 12-თვიანი მთლიანად კომპანია ასუბსიდირებდა ამ საპროცენტო განაკვეთს და ვთქვათ უპროცენტო იყო მომხმარებლის ეს საბოლოოდ. ასე ახლა გვაქვს ძირითადი პროდუქტებია ესეთი, ვთქვათ აბსოლუტურად უპროცენტო, ძინასარი შენატანის საკომისიის გარეშე და მომავალწელიდან შეუძლია დაიწყოს გადახდა და ასევე არის სტანდარტული. და გამოშება როდის არის? ათო თამაში ყო არა, ყოველთვის ხდება ეს ყოველ საჩუ ეს გადახდა. მე იყოც ან მაცი ვარიანტს არც მომქან ან მიქსერიან როგორც წვრილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა ისე მსხვილის ან და სხვადასხვა ნივთები კიდევ თქვა და ეს საკმაოდ აქტიურ ფაზაშია და გარდა ამისა რომ მიიღებს საჩუქარს ორმაგი დაზღვა გაქვს თუ ნებისმიერ დააკვირდით თელიცვის განმავლობაში რომელი კომპანიას გამოაცხადებს ყველაზე დაბალ ფასს შეგიძლიათ თქვენ მობზანდეთ და იმ დაბალი ფასიდან კიდევ ორმაგი ოდენობით უკან დაებრუნოთ. საინტერესოა უცებ თუ გადავწყვიტო ტექნიკის შეძენას გესტუმრებით და ბოლოს მინდა მაინც ახლა დაუბრუნდეთ საერთო სურათს ბაზარზე არსებულ ვითარებას ზოგადად ამ ხელის ფლების როგორც ბიზნესმენები ამბობენ დამსახურება არის ის რომ ბიზნესი არის თავისუფალი და ნაკლებად ერება დავშვათ ხელისუფლება ბიზნესში მაგრამ მაინც თქვენი აზრით წინა საარჩევნო პერიოდში ის რაც დაპირებები გაიცა მართველი გუნდის მხრიდან ეხლა ამ რამდენიმე დღე აჩვენა რომ ეს დაპირებები შესრულდა ძალიან ძნელი ალბათ პროგნოზის გაკეთება მაგრამ თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ზოგადად სტრატეგიული ხაზი მოდი წინა 4 წელი ავიღოთ რაც იყო 2012 წელს ესეთი სტრესულ გარემოში ტარდებოდა არჩევნები და ვთქვათ შეიძლება ბევრი გადაჭარბებული იყო ბევრი ნაწილი მაგრამ ყოველ შემთხვევაში სტრატეგიული ხაზი ფიქრობ რომ თავრობა მოახერხა მე მაგალითად ვთქვათ ძირითადში შეიძლება საკითხში ქვეპუნქტებში გავაკრიტიკოთ მაგრამ ძირითადში სწორად მიდიოდა მაგრამ თავარ საკითხში რასაც ერთნიშნულად შემიძლია გავაკრიტო და უკმაყოფილო ვარ ან ხელისუფლების ეს არის რომ დაპირება იყოს სამართლიანობის ადგენა რაც ვერ მოახერხა თავრობა კი იმ ნაწილში რომ ახალი უბედურება ახალი სამართლობები აღარ ხდება ვთქვათ ამ ნაწილში კერძო საკუთრების ხელყოფა და უკანონო პატიმრობები მკვლელობები და ასე შემდეგ ეს სახელმწიფო დონეზე აღარ ხდება მაგრამ ის ძველი რაზეა ვთქვათ ძველი უფლებების აღდგენას არ მომხდარა ამიტომ ამ ხრივ ერთნიშნულად შეგვიძლია გავაკრიტიკოთ რაც შეეხება ახლა მიმდინარე გადადგმულ აბიჯებს ვთქვათ ეკონომიკურ პოლიტიკას ამ წუთას ეს ნაბიჯები არც ეცინა ძირითადად დანაპირები იყო მოგების გადასახადის გაუქმება და ამ მიმართულებით გამსვიქროთ ნაბიჯებს საუბრობა და შეძლებს იმედი მაქვს და დანარჩენი ახლა ვერ დავასკვნით იმას რომ შეასრულებს ორა დავაკვირდეთ ვთქვათ ახლა ეს წლებში გამოჩდება შეასრულებს ორა იმედი ვიქონიოთ რომ სტრატეგიულ ხაზს არ გადაუხოს ეს ამაში ნარჩუნება უნდა ეს თავის ბოდიში სან თუ უპასუხოთ ამ შემოგებიას ხო მსმენელი შემოიყვანოთ რომ ცოტა გვაქვს და ამიტომ გისმენთ თქვენ პირდაპირ გამარჯობათ მაინტერესებს თქვენი ელექტრობა ვისი წარმოება რომელი ქვეყნის საბურში არის თუ არა თქვენი მაღაზიები გორში მადლობთ მადლობთ არის გორშის მაღაზია ტექნიკა არის სხვადასხვა ქვეყნისა როგორც ევროპული ქვეყნებიდან შემოტანილი ისე აზიური ქვეყნებიდან ანუ ნებისმიერი შეიძლება ვთქვათ ევროპული ბრენდები ძირითადად ევროპიდან შემოდის არის კორეული ბრენდები არის ჩინური ბრენდები ანუ სხვადასხვა ესა ანუ ყველა ბრენდი ყველა ბრენდი რომელიც მეტნაკლებად ცნობილია და რომელსაც ვთქვათ მოთხოვნა არსებობს ჩვენ ვცდილობთ რომ ქონდეს ასორტიმენტში წარმოდგენილი დიდი მადლობა წარმატებები მინდა ჩვენც ასევე დიდი მადლობა წარმატებების გისურვებთ აზორ კოლაძე ტექნობუბის და ჩვენს მომხარებას კიდე და ჩვენს საზოგადოებას ვუსურვებ რომ თქვათ შევეცადოთ რომ ამ სტრესულ გარემოში შევძლოთ თქვათ მეტი სიმშვიდე შენ მოახერხოთ წარმატებას მეტი პოზიტივი იმიტომ რომ ის რაც მოვლენა ხდება რაც ხდება ჩვენ არ ბევრი რამის შეცვლა არ შეგვიძლია ჩვენ უნდა შევეცადოთ ის შევცვალოთ რის შეცვლა შეგვიძლია რაც არ შეგვიძლია იქ უფასხოვოთ პირველ რიგში მაგრამ ჩვენაც შეგვიძლია ადამიანების უმრავლესობა ნერვიულობს იმაზე რაც არ შეუძლია საერთოდ შეცვალოს და რაც შეუძლია შეცვალოს იმას არა მე ჩემ თავზე ვამბობ პირველ რიგში ამიტომ ვისურვებდი რომ თქვათ ეს
დიდი ეს რყევები შენელებული ყოს და პროგრესიზი დაუგვედებოდეს ახალ წელს. დაველოდო. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ანზორ ქოქოლაძე ტექნობუბის დამფუძნებელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრებით დაბრუნდებით. მადლობთ ყურადღებისთვის. დიდი მადლობა. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიკსი, რადიო იმედიც პირდაპირ ეთერში.